პერსონა, სეზონის ბოლო პერსონაა და ნელ-ნელა ჩვენ ამ 10 წლიან ისტორიას ვასრულებთ. პერსონა სექტემბრიდან სხვანაირი წარმომადგენლობით იქნება, მაგრამ განსაკუთრებული პერსონა ქონს დღეს და სულ ფიქრობთ, რომ რითი უნდა დასრულებულიყო ეს 10 წლიანი ისტორია და უფრო მნიშვნელოვანს ვერაფერს მოვიფიქრებდით, თუ არა ბატონი რობერტ სტურუა. რობერტ სტურუა, რომელსაც რამდენიმე დღეში 85 წელი შეუსრულდებოდა. 85 წელი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და სოლიდური თარიღია, მითუმეტეს როცა ესეთი მნიშვნელოვანი მოსავალი გაქვს, რომელიც მთელი მისი შემოქმედების მანძილზე დაგროვდა და ჩვენ ყველა ვიცით, რა გააკეთა სტურუამ საქართველოში. ვიწყებთ ხოლმე ჩამოთვლას კავკასიური, პარპარე, ლიჩარდი, ხანუმა, ლირი და ართავდება სპექტაკლების ნუსხა, მაგრამ ცოტა თუ იცის, რას დგამდა სტურუა საქართველოს ფარგლებს გარეთ და არ დარჩენილა, მე მგონი, მნიშვნელოვანი თეატრალური სივრცე, თეატრალური ქალაქი ნამდვილად, სადაც არ ჩასულიყო და არ დაედგა ბატონ რობერტს ხშირად რამდენიმე სპექტაკლი და ხშირად იმ ქვეყნის ყველაზე პრესტიჟულ თეატრში, რომელშიც ჩადიოდა და დგამდა. დაწყებული დიუსელდორფი, დამთავრებული ათენით, ათენში რო ჩახვიდა და ბერძნული დრამატურგია დადგა, კიდე სხვა მნიშვნელობა აქვს. ბუენოს აირესში, სერვანტესის ნაციონალურ თეატრში, ზოგადად ამ ქვეყანაში მან 5 სპექტაკლი დადგა. თელავივი, ლონდონი, ბოლონია, ჰელსინკი, ვაიმერი, სოფია, რომი, კიევი, მოსკოვი, ანკარა, იერუსალიმი, ეს სია შეიძლება დიდხანს არ გაჩერდეს, მაგრამ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ახსენოთ, რომ ლონდონში, სადაც დაიწერა, რომ ქართველებმა გასწავლეს, როგორ უნდა ვითამაშოთ შექსპირიო, შექსპირის ქალაქში და შექსპირის ქვეყანაში, ნაციონალურ თეატრში არაერთი სპექტაკლი დადგა და რივერსაის სტუდიოში ალან რიკმანისთვის ჰამლეტი გააკეთა. მაგრამ როცა 3 და დადგა პირველად ლონდონში, ნაციონალურ თეატრში, ვანესა რედგრეივი თავის დაბთან ერთად თამაშობდა ამ სპექტაკლში და ამაზე ოდნავ მოგვიანებით დავიწყებთ. ახლა ცოტა ბოლოდან მინდა საუბარი, აქ წერია მომხსნეს. ეს არის ის ფიტული სტურუასი, რომელიც მომზადდა იმ წელს, როდესაც რობერტ სტურუა გაუშვეს რუსთაველის თეატრიდან და მე მგონია ამ დროს მისი ოცნება ახდა, რადგან რუსთაველის თეატრის კანონზომიერება ირღვეოდა, რომ დაემთავრებინა სტურუას თავის შემოქმედება ისე, რომ ერთხელ მაინც არ ყოფილიყო თეატრიდან გაგდებული და იღიმება ისე, როგორც ამ სიტყვას ეხმიანება. ბატონ რობერტ, იყო გარკვეულწილად სურვილი, რომ თქვენ თეატრიდან გაგდებულის სახელი ქონოდათ, როგორც სხვა დანარჩენ სამხატვრო ხელმძღვანელებს? სანამ გიპასუხებდით, მითხარით, რომელია ფიტული ეს თუ მე? ეს. ნამდვილად? ნამდვილად, ფარგით. არა, როგორ მაინც მეტკინა გული დასაკურველია, ხა ტოვებ სამშობლოს და მიდიხარ ემიგრაციაში. თანაც შენი სურვილით კი არა, როგორც ახლა დაძრწიან ქართველები, რუსები, უკრაინელები, არამედ გაიძულებენ. რო წახვიდე. და იმიტომ რომ დიდი ოჯახი მყავდა და მყავს და მჭირდებოდა შემოსავალი, რომ მერჩინა და წავედი, შემოთავაზე კალაგინმა და წავედი რუსეთში. ამას ამპატიობენ ქართველები. რუსეთ თუმეს მეძახიან ამის გამო. ავიწყდებოდ, რომ მე მჭირდებოდა ოჯახის გადარჩენა. დიახ. ბატონ რობერტ, აი სხვა რეჟისორები რომ მიდიოდნენ, სპეციალურად თეატრი ზრუნავდა, რომ წასულიყო. როცა თქვენ წახვედით რუსთაველის თეატრიდან, მაგალითად მე ხომ მინდა ამოვიკითხო კანჩელის წერილი, ბატონ რობერტ სტურუასთან ერთად ვემშვიდობები ჩემს საყვარელ რუსთაველის თეატრს, რომელმაგდიც ხანუმადან, კავკასიური ცარცისწრიდან მოყოლებული და ნადირობის სეზონით დამთავრებული შევწირე ნახევარი საუკუნე. მადლიერები და სიყვარულით ყველა თაობის მსახიობებს და ყველა თაობის მაყურებელს მიმართა მან და წავიდა რუსთაველის თეატრიდან. დაიწყო აქციები და საოცარი ერთულოვნება გამოხატა რუსთაველის თეატრის დასმა. ალბათ ეს იყო ის მთავარი მიზეზიც, როცა თქვენ მოგინდათ რომ მეერე დაბრუნებულიყავით, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ყველა არტისტი გულწრფელი იყო მაშინ, რომელიც თავგამოდებით ითხოვდა თქვენს დაბრუნებას? არა, ისეთ ფოტო არსებობს და მე ვაკვირდები ხო ფოტოს და ვამჩნევ, რომ ზოგს ყველას ალბათ გული დაწყდა. ზოგ ძალიან, ზოგ ისე, მაგრამ თლაც ისეთი არ იყო ნაძირალა, რომელს ვერ მიტანდა და მე არ ვიცოდი. მაგრამ რო უყურებ თვალებში, ვხედავ, რომ ამას ეშინია, რომ რაღაც მიტინგში მიიღო მონაწილეობა, ეხლა სხვა დრო დადგა და არ ეშინიათ მიტინგების. მაშინ ეტყობა ეშინოდათ მთავრობის წინააღმდეგ. ამ ფოტოს გამომეტყველებას მე როლებზე განაწილებაზე თუ უმოქმედია?
არ უმეხვედია, მაგრამ ნუ მაინც რჩება გულში რაღაცა. Ну, хочется тут сейчас вигас шегагинებს, მაინც იმახსოვრებ ამას და სადღაც ქვეცნობიერად გახსენდება ესა. მაგრამ მე მინდა მოუყვერო, როცა წავედი აქედან. მე მოგიწია ჩასვლა ერევანში, გასტროლებზე. უნდა გითხრათ, რომ რადგანაც ესე კარგად არ მოვიხსენია ჩემს გამოსვლაში მეზობელი სამხედრო. მეზობელი ერი. ჩავედი ერევანში და ცოტა ნერვიულობდით, ხო? კი, ამცე მომთქო. ვიფიქრე, სომხები გაბრაზებული ჩემზე, როგორ ეს ასეთი რაღაცა თქვი და ასე შემდეგ არ ვაზუსტებ ხა ყველაფერს. ჩავედი და ცოტა ისე თხილად დავდიოდი ერევანში. უეცრად მეუბნებიან, რომ ზეგო შენი იუბილარი ოპერის თეატრია. შეგისულდაო 75 წელიო და ჩვენ გიხდითო. გავგიჟდი ესე იგი. მართლაც რაღაც არაჩვეულებრივი იუბილე გადამიხადე. საქართველოსში არ გადაუხდია და მეც არ მინდა ეს იუბილე, მაგრამ ნუ იქ სასომხეთში გამეხარდა ახლა. მაგრამ გაგორებული მე რომ დამთავრდა ვეკითხები სომხებს. კი, მაგრამ აი რატომ აპატიეთ ასეთი რაღაცა თქო და რაში საქმე ვიცი მეუბნება. ადამიანი რომელიც მალავს რომ ჩვენი ერისა ის უფრო გვეზიზღებაო. ეპასუხა სომხმა. Ну, ასე ცოტა დამშვიდდი, იმიტომ მივხვდი სიმართლე ამ სიტყვაში. ბატონო რობერტ, ეხა მე მაქვს წიგნი, რომელიც თქვენი Facebook სტატუსების მიხედვით არის აკინძული და გამოცემული. ამ წიგნს რო გადახედავ, აბსოლუტურად ყველაფერი თვალწინ გიდგება სტურუას პოზიცია და ხშირად მსმენია ხოლმე იგივე თქვენი კეთილი სურვილებისგან, რომ რა თუნდა რო წერს, რაში ჭირდება. ამ წიგნზე არაჩვეულებრივი ყდა არის Facebook-ის ლოგოა და აქ არის თავჩამო სკამი გადაყირავებულია და კიდე ადამიანი ეს სტურუა არის რომელიც და ფეხი გავკარის ხავს და ჩამოვე კიდე Facebook-მა დაგუპათ თქვენ ასე გონიათ ჩვენ ყველა მთელი მსოფლიო არა მე მაგალითად ვთვლი რომ ეს არ არის ცუდი მოფიქრება Facebook-ი მე მომწონს ეს არის ოფიციალური ჭორების ადგილი. შემილია ჭორიც თქვა, სიმართლეც თქვა და მე ვიღო ის, რასაც ვიღებთ იმ სიამოვნებას, როცა ჩვენ ვიკრიბებთ და ლაპარაკობთ ყვებით, ახალ ამბებს რაღაცას ვიგონებთ და ასე შემდეგ. და ამიტომაც ალბათ ასეთ პოპულარობით სარგებლობს. ბატონო რობერტ, ამ წიგნში არის ერთი ესეთი Facebook პოსტი, თქვენს მიერ დაწერილი. ტელეფონში რაღაცას ვაჭერდი და Facebook-იდან გამოვარდი. ვეცადე დაბრუნება, მაგრამ ამაოდ. მაგრამ ჩემი უნიჭო ჰაკერობის დროს აღმოვაჩინე Facebook-ში კიდევ 5 რობერტ სტურუა. 3 რობერტ სტურუას კი დაუდიე ფოტო. ოღონდ კარგად ვერ ვარჩევ სახეს. არ ამგონია რომ ჩემს გარდა ვინმე იყოს რობერტ სტურუა და ამიტომ ძალიან შევწუხდი. ალბათ რას არ წერე. თქვენ გჯერათ რომ მე ვწერ, ჩემი ნაჭღაბნიც ხომ აბდაუბდა ზოგჯერ. ასე რომ ყურადღებით ჩემო დაღლი რომ მკითხველო. ეს იმიტომ ხوار დაწერეთ, რომ რაღაცა არ მოგეწონათ ის, რაც თქვენ დაწერეთ წინა წლებში. კი, ეს თავისებური თავის დაცვა რომ ის, რაც ზოგჯერ გაგეპარება ხოლმე, ან შეზარხოშებულ ადამიანს, მერე დააბრალო ვიღაც 5 სტურუაო, თუ რამდენი ნახა. 5. ამიტომ მაინც არ დაიჯეროთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ყველაფერს ვწერ მე. ბატონო რობერტ, აი თქვენზე ახლა გადაცემა რო კეთდება, ხო? ვერ მივხვდი რაზე უნდა გველაპარაკა, იმიტომ რომ იმდენია სალაპარაკო. აი მაგალითად ახლა შეიძლება მაყურებელმა არ იცოდეს ბუენოს-აირესში რო დგავდით სპექტაკლს, როგორ დადიოდა მარადონა თქვენს რეპეტიციებზე. იყო ასე? კი. ბუენოს-აირესში თქვენ არაერთი სპექტაკლი დადგით, ასევე დადგით სერვანტესის ნაციონალურ თეატრში. რომელ სპექტაკლზე იყო ეს და რო გაიხსენოთ მარადონა როგორ მოვიდა თქვენ? Ну, ისეთ რა პირველად რო ჩავედით თეატრი. მაშინ მარადონა საერთოდ ვერ ვიშოვით პორტრეტი, აფიშაც მარადონას. ვითხრეს რომ ჩვენ რო ძალიან აწყენები ვართო, იმიტომ რომ იტალიაში გადავიდაო და იქ თამაშობსო. ნეაპოლში. ნეაპოლში თამაშობ თუ გახსოვთ. ხო, ამიტომ რაღაც პროტესტი ჰქონდათ. მაგრამ მე რო ჩავედი, უკვე აღარ თამაშობ და
მარადონა ბატონი დიეგო და აღმოჩნდა რომ ჩემ ეს იყო ბრეხტის პიესა ჰიტლერზე არაჩვეულებრივი კარიერა არტუროვის არაჩვეულებრივი კარიერა ხო და იქ მასიურ სცენებში თამაშობდა ერთი ახალგაზრდა ბიჭი რომელიც მოვიდა ჩემთან და მე უმიდა მოიყვანო მარადონა სპექტაკლზე გენერალურ რეპეტიციაზე მე ვთქვი საიდან უნდა მოიყვანო და მისი ქალიშვილი ჩემი შეყვარებულია აუ მე ვთქარი მოიყვანე თუ გინდა მაიკასაც გვაჩუქებ და კი ბატონო თქო გავხარებული ვარ და ნანახი ქონდა თურმე ჩვენი კავკასიური და რიჩარდი პირველ გასტროლების დროს მართლაც მოვიდა მოიტანა მაისური რომელიც ახლა თქვენთან სახლში კიდია მისი ხელმოწერით ვერაფრით ვერ გავყიდებ ვიჭირდა ზოგჯერ ხოდა მე გონა ფანები ფეხბურთის იყიდიდნენ აა კიდიდით და ვერ გაყიდე არი ახლა ხო ასე პიკასოს ნახატი მიკიდია სახლში მინდოდა გამეყიდა და ვერ გავყიდე ძალიან აფად იყიდე ხოდა საქმე იმაში რომ ჩამიგდო პრესა პრემიერები რეპეტიცია იმიტომ არავინ არ უყურებდა სცენას უყურებდნენ მარადონას როგორ რეაგირებდა და ამიტომ მე უთხარი მსახიობს წაიყვანე ახლა თორემ დამგიგრია სპექტაკლი თქო ართალე ნუ ეს ვიხუმრე არ წავიყვანეთ დავტოვეთ და მერე გადმომცა ეს მაისური და ბედნიერი ვიყავით მეც და წარწერა ხო ასეთი რომ რუსთაველის თეატრის რეჟისორს რობერტ სტურუას და მის ბიჭებს ბიჭები წერია და უსურვოდ წარმატება ძალიან მიყვარხართ ასეთი წარწერა აქვს ბატონო რობერტ აა რა მინდა იცით კითხოთ აი მაგალითად იგივე ლონდონში როცა თქვენ პირველად დადგით სამი და მე მგონი იახო მე იყო ჰამლეტი და მე იყო თოლია ნაციონალურ თეატრში. აი ალან რიკვანი, სოფლიო არტისტი, რომელიც განსაკუთრებით ამაყობდა ამ დადგმით, წარმატება ხვდა საოცარი ამ სპექტაკლს რივერსაიდ სტუდიოში და მე ჩამოსულიც იყო თქვენთან, ხო? აი მაშინ უკვე ინგრევა საბჭოთა კავშირი, საბჭოთა კავშირის დროს თქვენ პირველი იყავით, რომელიც გავიდა რუსთაველის თეატრი და დაიწყო სოფლიო სირკლის ეროვნული. აი როგორ მოხერხდა, რომ აი ესეთი წარმოდგა დაწუნებული რა თქმა სპექტაკლის ნახვის შემდეგ, მაგრამ აი ეს რო დაგეგმილიყო და შესაძლებელი გამხდარიყო, რომ საბჭოთა რეჟისორი ჩასულიყო და იქ სპექტაკლები დაედგა. ეს საერთოდ ჩემთვისაც გაუგებარია. მაგალითად, რიჩარდი წავიღეთ ინგლისში. მაშინ როცა დაიწყო აფგანეთში ომი. საბჭოთა კავშირი შეიჭრა აფგანეთში თავისი ჯარებით. და მე რო გავარკვიე რა შეესაქმე რომ ჩვენ დაუმტკიცოთ რომ ჩვენი ხელოვნება საბჭოთა კავშირის მაღალ დონეზე მე მარტო ომზე არ ფიქრობთო ჩვენო და ამიტომ დაგრთესნება რომ წასული ხო ამიტომ ხო ბოლომდე არ იყო გარკვეული და მე ვკითხე იქ როცა შეგვკრიფეს ცეკაში რომ მეუთხე როგორ უნდა ველაპარაკო ომზე თქო ეხა ხო არ ვიტყვი რაც გაზეთში წერია თქო თქვენ სიტყვებს ეს როგორ ძალიან გაბრაზდნენ უნდა თქვა ისე როგორ წერია გაზეთში ნუ ვიფიქრე ხა რა ვქნა ეხლა ჩავედი და მივდივარ თეატრში და ვხედავ გაჭედილია ტელეკამერებით მთელი შესასვლელი და რასაკვირველი პირველი შეკითხვაც მომცეს რომ აი აფგანეთში რომ შევიდნენ თქვენები და რაღაც ასე გველაპარაკე მე ვთქარ იცით რა ეხლა ქართველებმა ჩამოვიტანეთ შექსპირი ინგლისში ყველაფერი ფეხებზე მკიდია რაც არის გარშემო მოდით ნახეთ სპექტაკლი შემთთვის მთავარია სპექტაკლმა არ ნუ ბოდიში ცუდი სიტყვა უზამ არ ჩავფლავდით ხო და მერე ეს ელჩმა მოისმინა თურმე და გამკიცხა ამის გამო. რატო თქვი ეს? ხო, როგორ თქვი, ხო, იცოდი რა უნდა გეთქვა. მაგრამ ნუ რა ვქნა.
ბატონობენ, მაგრამ საოცრად შეაყვარეთ იქაურებს თავი, რისი დასტურიც არის ეს ამდენი სპექტაკლი, მაგრამ მოდით ახლა ალან რიკმანს მოусმინოთ, რას ამბობს თქვენს. ე ბატონო, კი არ ვიცი. I'm sitting in a spotlight. მე ახლა ვზივარ რუსთაველის თეატრის სცენაზე, თბილისში, საქართველოში. ეს ცოტა არარეალურად მეჩვენება, მაგრამ ჩემი აკოფნის მიზეზი არის რობერტ სტურუასადმი დიდი პატივისცემა და უფრო მეტად მისდამი უდიდესი სიყვარული. პატივისცემა არის ის, რაც მსახიობს აქვს დიდი რეჟისორის მიმართ. სიყვარული კი გამოწვეულია იმით, რომ რობერტ სტურუა შესანიშნავი ადამიანია. ეს უნიკალური კომბინაციაა და არ არის გასაკვირი, რომ ეს შენობა, ეს ხალხი და ქალაქი აფასებს და ერთგულია მისი. ჩემთვის დიდი პატივია ახლა აქ ყოფნა. მე მაქვს ახლა ერთი პატარა წერილი, სადაც ბატონი გია ყანჩელი წერს ბატონ რობერტ სტურუას. ბატონ რობერტ, უმორჩილესად გთხოვთ, მოსმენისას არ დაიწინოთ. თქვენი გია ყანჩელი. ეს იყოს ყანჩელის ერთ-ერთი ნაწარმოების მოსმენა და მისთვის ყოველთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო, რას იტყოდა მის მუსიკაზე სტურუა, რაც დასტურია ალბათ იმ ნახევარსაუკუნოვანი შემოქმედებითი ურთიერთობის, რომელიც ამ რამდენიმე ხელოვანს ერთად ჰქონდა, რომელმაც შექმნეს მართლა ოქროსხანა ქართული თეატრის ისტორიაში. ყველაზე მეტად მე როგორც ვამჩნევ, ყანჩელის გარეშე გიჭირთ, ხო? ხშირად წერთ ხოლმე მასზე. დიახ. ჯერთი ისეთ ჩვენ დამეგობრდით მაშინ, როცა აი ვიწყებდით. მე ჯერ კიდევ სწავლობდი. მოკრავდი ჯაზ რაღაც ანსამბლი შევქმნით ინსტიტუტში, კვარტეტი, გიურამ ჟვანია, კოტე კერესელიძე, მე და გვეხმარებოდა შარია, რომელიც ნუგზარ შარია. და მე რაფთავაძეც. ხო და მოვიდა ერთხელ, რომ უნდა ნახოს მუსიკალური უმფროსი იყო მათელა სვანიძე, ჩვენი საყვარელი კომპოზიტორი და იმან მოიყვანა გია, რომ ნახოს როგორ ვუკრავთ. გია დიდი მოყვარული იყო ჯაზის და ნუ ესე იგი არ შეიძლება რომ მოწონოთ. მაგრამ იმის შემდეგ ჩვენ გავხდით აი ესეთი ძალიან დიდი მეგობრები. მე ვიტყოდი, რომ ჩემი სპექტაკლებში მისი როლი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ხშირად რაღაცებს მეხმარებოდა და ერთხელ შევატყვე, რომ რეჟისორად მას მოუნდა. მე ვუთხარი, მიდი აბა ახლა დაიწყე რეჟისორობა. და 10 წუთში მივხვდა, რომ მსახიობები შეჭამე. მიდი დაცვა, შენ გააგრძელეო. მე მოსაკაზნე ლონდონში ვიყავით ერთხელ და მე დავპატიჟე კარაიანის კონცერტზე. საკმაოდ ძვირი კონცერტი იყო და ძლივს ვიშოვე რაღაც ნაცნობობით. და რადგანს დავიღალე, უკრავს კაცი ასეთი შვიათი და მე ჩამეძინა. სიტფო იყო გარეთშიო და ჩამეძინა და ძილში ვიცი ხვრინვა. ხო და მაინც და მაინც მაშინ ხვნადვი, როცა ჩუბი ეპიზოდები პაუზა. გია კი მაგვიძებდა ასე. მაგრამ მე როცა ვიღვიძებ, ცოტა ხმით ვიღვიძებდი. და იმის შემდეგ დაჩემდა, რომ მე შენს უგძინავს, ჩემ მას როუსმენო და ეს იუმორი იყო, იმიტომ რომ ყოველ ახალ ნაწარმოებს დამიძახებდა და პიანინოზე დამკრავდა ყველაფერს. აი ხა თქვენ შეხეთხა ზიხართ უпроსორად ინსტრუმენტთან და მოდი მიუძღვნათ ახლა ეს ნაწარმოები გია ყანჩელს. დიდი შეამოვნებით, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ძალიან ვღელავ. აი ესე ვღელავ, როცა ჩემი ბიძაშვილი გოგონა ლილია უკრავდა მესამე კლასში იყო მუსიკალურ სასწავლებელში და დამიძახა კონცერტზე. ისე ვღელავდი, ის უკრავდა ნორმალურად, კარგად და თქვენ მე ვკანკალებდი, ესე იგი, მაშინ მივხვდი რატო არ დადიან ჩემი ნათესავები ჩემ პრემიერებს. ისე ნერვიულობდი. ხო, არც ხედავენ რა ხდება სცენაზე. ეხლა მე რაღაცა ხულიგნობა ჩავიდინე და ბახის ინვენციას შევაერთე გიას მუსიკასთან, მაგრამ როგორი გამომივა არ ვიცი. ამიტომ თუ აბა დავწოთ. თუ არ გამომევა ჯანდაბას.
მოვიწყდა. რაც შევძელი. მადლობა. გილოცავთ ბატონ რომერ და ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს გისურვებთ. რეკლამის შევაერთე ბახსთან. დია და ბახი. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები.